ახალციხე მიმდინარე რეაბილიტაციის ფარგლებში რაბათის ციხის ტერიტორიაზე რესტორნების გახსნა იგეგმება. ისტორიკოსები ბაგრატისა და მცხეთის აღდგენითი სამუშაოების შემდეგ რაბათის არასწორ რეკონსტრუქციაზე საუბრობენ. მეცხრე საუკუნეში აგებული ციხე თავისი უნიკალურობით გამორჩეული ისტორიული ძეგლია. ახალციხის რაბათის ციხე საქართველოში ერთადერთი ადგილია, სადაც ერთმანეთის გვერდზე დგას მართლმადიდებლური ტაძარი, კათოლიკური ეკლესია, სომხური სამოციქულო ეკლესია და სინაგოგა. აქ ერთად ნახავთ ქართულ, თურქულ და რუსულ არქიტექტურის ნიმუშებს. რეაბილიტაციის შემდეგ კი ციხის ტერიტორიაზე რესტორნებიც გაიხსნება. იქნება ტურისტული სააგენტოები, სასტუმროები, რესტორნები, გასართობი ადგილები, ასევე არის ქორწინების სახლი. ისტორიკოსი გოგი ოთხმესური შიშობს, რომ რაბათის ციხის ტერიტორია რესტავრაციის შემდეგ სავაჭრო ობიექტად გადაიქცევა. ტერიტორიაზე რესტორნის გახსნას კი ისტორიის უპატივცემულობას უწოდებს. ტურისტი, რა თქმა უნდა იქ იყოს, დახვდეს შესაბამისი პირობები, რასაც თანამედროვეობა თხოვდოს, მაგრამ ამ შესაბამისი პირობების გაკეთება თვითონ შიგ მის ტერიტორიაზე, ჩემი აზრით, ესეც მე ესე მგონია, ესეც ყოველდღე დაუშვებელია. გოგი ოთხმაზურის თქმით, რაბათის ციხის ზომები პირვანდელთან შედარებით იმდენად გაზრდილია, რომ ციხის ისტორიულ სახეს რესტავრაციის შემდეგ მთლიანად შეცვლის, თუმცა ახალ ციხის მოსახლეობა რეაბილიტაციით კმაყოფილია. 75 წლის გავხდები მიაგერ, ამ ქალაქში ვცხოვრობ 50 წელიწადია და რაც ამ ბოლო 5-6 წელიწადში გაკეთდა, იმ 70 წლის განმავლობაში არ გაკეთებულა ამდენი. რაბათის უბნის რესტავრაციისთვის თანხები ადგილობრივი და ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიღო. რეაბილიტაცია 2013 წლისთვის უნდა დასრულდეს.